ნივთიერებები, იქნებაო გამოიყოფა რამეო და რა ვიცი. რა? იქნებაო, რა ვიცი, 500 და ზევითო ადრე ამ თქვენ, მაგრამ მერე კახეთში რო ესე მოხდა, მთელი ძირითადი თანხები იქეთ გადაისროლენო და. გევსებათ ეგა. ხო, არა, სანამ პრობლემა. ეს ამოუთმო. რა ვიცი, დავდივარ. მოგეხმარება, ფულად დახმარება. ზეით, მოდი ნახე. არ ვიცი ახლა ამ კედლებს აეშვერება, წყალი აღარ დაგიდგება, თუ ესე იმას იღებ საქმე ამას ვაკეთებთ, რომ პრაქტიკულად მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა გაწმენდითი და გვარსადენის გასავითარებითი სამუშაოები. ეხლა შესაბამისი კომისია მუშაობს, რომელიც დაადგინებს თუ რა ზარალი მიად გამოჯანმრთელებს და მათ მერიის სარეზერვო ფონდიდან გაეწევათ შესაბამისი დახმარება. წერენ რაღაცა განცხადებები მაშინ, მაგრამ ჯერ არაფერი არაა და მოგცემენ. თუ მოგცემენ, ამდენ ხანს ვეღარ მოგცემენ, რაღა მეორე სტიქიას უყურებდნენ აქ. მე ახლა იყო დახმარება რაღაცა და ზოგიერთს ვინც მოასწრებს, რომ ასე ყოფილა ჩვენ რომ მე არ იმას ვიქნია, რომ ხრეში და თემეთი მაინც მოგვიტანოთ, რომ ჩვენც ჩამოუაროთ დედა და გავამაგროთ სანამ სახლები წეიქცეობენ. ეს სახლი წეიქცევა, სადაც არის რომ ზეით ყანყალობს, ამდენი ხანი არის ახლა წყალში ასეთ ხალხი. მე ნამდვილად არ მინდოდა სულ ისე რაღაც შემიძლია დედა. ორი კვირის წინ დავწმინდე, დავასუფევე, თან ახლა რა ვქნა, მთელი კანალიზაცია შემოსული. წამოვბრძან, მე წაგიყვან და გაჩვენებ საერთოდ რა მდგომარეობაა. გამოყვეთ, ქალბატონო. გაოცებული დარჩებით წამოვბრძან. ნახავ, მივიღოთ იმას მეცელა. წამოდი ნახეთ ამათი ჩემი ამათი ესო გონაგონია, მე გეპატიჟებით ჩემთან წამოვდი, თუ გინდათ გაჩვენებთ მართლა რა ხდება. კომისია სპეციალურად შექმნა. ყველაზე დაბალი სადაც არის წერტილი, საიდანაც ტუმბავდნენ, ეხლა აქ არიან, მაგრამ აქედან ჩემთანაა გადასული. არაფერი არ არის, ერთი არხია გასაკეთებელი და ამის გულის ახლა უნდა დაწვრეს ხალხი თუ რა არა. არა იყო. დაიღალა მოსამთავრე, აი საშინელ დღეშია ეს ადამიანი. გაკეთებული არ არის და წყალს გვარ ატარებს ნილები, ამიდენ შემოდის აქ არის, თორემ მეტი რა. ქუჩის პრობლემაა. ახლა ეს წყალი დედა სად მიდის არ ვიცი. იმაში ვერ შემოხვიდოდი ტუფები დედა ვერ ვანიკები ვერ. მერე ყველა არ ილო ყველაფერი ამნაირი არ ვიცი. კი იყო ბალახვანში, მაგრამ ასეთნად რა იყო სახლებში გამიეთხარა ძიმი სახლზე ყველაფერი. აღარაფერი არ ახლა რა გაგაჩენს დედა. ამდენი ნაღავს მე საიდან შევიტანე, შევიდა წყალი, მაგრამ მე მაინც წყალი რა არია.